სანამ უშუალოდ ხა დღევანდელი ლექციის თემას შევეხებით, მოდი გავიხსენოთ რა გავაკეთეთ ბოლოს. ჩვენ გამოვიყვანეთ გრავიტაციული ველის განტოლებები და დავინახეთ, რომ ეს განტოლებები საკმაოდ რთულია. ისინი მათემატიკური თვალსაზრისით წარმოადგენენ, კერძო წარმოებულებიან დიფერენციალურ განტოლებათა სისტემას, თანაც განტოლებები არაწრფივია. Და ეს პრინციპში ართულებს როგორც მათემატიკურ მხარეს ამ თეორიისა და შესაძლო ამონახსნების ძიების გზებს, არამედ ართულებს თვითონ განტოლებების, აი გამოყენების პრაქტიკულ მცდელობებსაც. საქმე იმაშია, რომ როდესაც ჩვენ მაგალითად გვინდა ნახოთ, თუ როგორი იქნება გრავიტაციული ველი, რომელსაც ქმნის, თქვათ, მატერიის ან ველების ესა თუ ის განაწილება, არ დაგვავიწყდეს, რომ განტოლების მარჯვენა მხარეს ფიგურირებს ენერგია იმპულსის ტენზორი, ხო? და იგი განსაზღვრავს სწორედ იმას, თუ როგორია სივრცე დროის გეომეტრიული თავისებურებები. ეს კავშირი ფიზიკას და გეომეტრიას შორის, ანუ მატერიალურ აგებულებას და გეომეტრიულ თვისებებს შორის ძალიან ორგანულია, პირდაპირია. შესაბამისად, როდესაც ეს განტოლებები გამოქვეყნდა, თავიდან თვითონ აინშტაინს არ ჰქონდა მაინდამაინც ისეთი ოპტიმისტური მოლოდინი იმასთან დაკავშირებით, რომ მოხერხდებოდა ამ განტოლებების შედარებით მარტივი ამოხსნების იოლად მოძიება. და ისე მოხდა, რომ ერთ-ერთი პირველი, თუ ყველაზე პირველი არა, ზუსტი ანალიზური ამოხსნა, რომელიც მოინახა, იყო ეს ეგრეთ წოდებული შვარცშილდის მეტრიკა. ჩვენ დღეს ამ თემაზე ვისაუბრებთ. მოდი ჯერ ნახოთ, როგორ გამოიყვანება ეს მეტრიკა, როგორ მიიღება იგი და შემდეგ რამდენიმე სიტყვა ვთქვათ იმაზე, თუ რა ადგილი დაიკავა ამ ამოხსნამ ზოგადად ფიზიკაში და როგორი დიდი როლი ითამაშა მან მთელი რიგი ახალი ძალიან ფუნდამენტური ცნებების გაჩენაში, რომელიც მოხდა უკვე მეოცე საუკუნის ფიზიკის 20 საუკუნის მეორე ნახევარში, მოდი ასე ვთქვათ. ხო, დავიწყოთ, მოდი გამოყვანის პროცედურით. პირველ რიგში რაში მდგომარეობდა ამოცანა, რომელიც დასვა შვარცშილდმა. იგი ეძებდა ამოხსნას აინშტაინის გრავიტაციული ველის განტოლებებისა ძალიან სპეციფიური გამარტივებული ტიპის სივრცე დროსთვის. მან თავიდანვე დაუშვა, რომ სივრცე დრო, რომელსაც ის განიხილავდა, უნდა ყოფილიყო სტატიკური და იზოტროპიული. ამან ძალიან მნიშვნელოვნად გაამარტივა საძიებელი მეტრიკის აგებულება. საერთოდ მეტრიკას სტატიკურს ვეძახით, თუ კი მეტრიკული ტენზორი, რომელიც აი ამ გამოსახულებაში ფიგურირებს, არ არის დროზე ცხადად დამოკიდებული. ეს ძალიან ცნობილი განმარტებაა, ხო? ესე იგი, თუ ჟე იკა მეორე რანგის სიმეტრიული ტენზორი, რომელიც აღწერს სივრცე დროის თვისებებს, ისეთია, რომ იგი არ არის დროზე ცხადად დამოკიდებული, მაშინ ვამბობთ, რომ ასეთი მეტრიკა არის სტატიკური. გასაგებია, რომ თუ თავიდანვე დავუშვით, რომ მეტრიკა სტატიკურია, ეს ნიშნავს იმას, რომ ყველა განტოლებაში, სადაც ფიგურირებს წარმოებულები, მეტრიკის წარმოებულები, დროითი კოორდინატით ეს წარმოებულები შეგვიძლია თავითვე ჩავთვალოთ, რომ ისინი ნულის ტოლია და შესაბამისად ეს, რა თქმა უნდა, მათემატიკურ მხარეს თეორიისა საკმარისად გაამარტივებს. რაც შეეხება იზოტროპიულობას, აქ საქმე ცოტა უფრო რთულად და საინტერესოდ არის. ამბობენ საერთოდ, რომ მეტრიკა არის იზოტროპიული, თუ კი მისი დამოკიდებულება სამგანზომილებიანი სივრცის რადიუს ვექტორზე, რომელსაც ჩვეულებრივ ჩვენ ერით აღვნიშნავთ ხოლმე, მაგრამ აი დღეს მოდი აღვნიშნოთ იგი x-ით. და ესე იგი, თუ დამოკიდებულება x-ზე მეტრიკაში ფიგურირებს მხოლოდ ბრუნვის სამი ინვარიანტის ფორმით, ანუ დამოკიდებულება კოორდინატებზე არის, მაგრამ ისეთია, რომ ეს დამოკიდებულება წარმოადგენს ბრუნვის ინვარიანტებს. რა არის ბრუნვის ინვარიანტები? ეს არის ისეთი გამოსახულებები, ისეთი სიდიდეები, რომლებიც არიან დამოკიდებული რადიუს ვექტორზე და მის დიფერენციალზე და რომლებიც
არ არიან ცხადად დამოკიდებული კუთხეებზე, თუ მაგალითად ამ მეტრიკას ჩავწერთ სფერულ კოორდინატებში. ხო? Მაგალითად ვექტორის სიგრძის კვადრატი ეს ძალიან კარგად ვიცით, არ არის დამოკიდებული კუთხურ კოორდინატებზე, იგი დამოკიდებულია მხოლოდ და მხოლოდ რადიალურ კოორდინატზე, წარმოადგენს რადიალურ კოორდინატის კვადრატს. ასევე ძალიან ნიულად შეიძლება შემოწმება, ეს შეგვიძლია უშუალო გამოთვლით შეამოწმო, რომ რო აიღო მაგალითად რადიუს ვექტორის დიფერენციალი და გაამრავლო იგი თვითონ რადიუს ვექტორზე სკალარულად, ანუ განიხილო ესეთი ნამრავლი x-ი გამრავლებული dx-ზე, რაც ჩვეულებრივ აღნიშნებში იგივეა რაც r-ი გამრავლებული dr-ზე, ხო? თუ რადიუს ვექტორზე ვილაპარაკებთ, x-ით რატო აღნიშნავთ? იცი? აღნიშნავთ, იცი? იმიტომ რომ ამ შემთხვევაში r-ი ჩვენს შემდგომ ფორმულებში იქნება ერთ-ერთი სფერული კოორდინატი და რო არა გვერიოს ერთმანეთში ეს r-ი და რადიუს ვექტორი, ამიტომ შევთანხმდეთ იმაზე, რომ რადიუს ვექტორია ესეთი x-ით აღნიშნოთ, რომელსაც ის არის ექნება ზევიდან და რომელიც წარმოადგენს სამგანზომილებიან რადიუს ვექტორს, ხო? რომელსაც დეკარტულ კოორდინატებში ექნებოდა შესაბამისად კენელები x, y და z, ხო? ან x1, x2 და x3 თუ შევთანხმდებით, რომ სივრცული კოორდინატები დანომრილია ასეთნაირად 1, 2, 3, ხოლო ნულოვანი კოორდინატი ეს არის დროითი კოორდინატი. ხო, აი მოკლედ ძალიან ნიულად შეგვიძლია აიღო რადიუს ვექტორის ჩაწერო რადიუს ვექტორის სფერულ კოორდინატებში, არა? აიღო მისი დიფერენციალი, შემდეგ აიღო სკალარული ნამრავლი რადიუს ვექტორის დიფერენციალზე და დარწმუნდები იმაში, რომ ეს სიდიდე არ იქნება დამოკიდებული კოორდინატ კუთხეებზე ცხადად. იგივე შეიძლება ითქვას dx კვადრატზეც. dx კვადრატიც ასევე წარმოადგენს ნულის ინვარიანტს. შესაბამისად, თუ მეტრიკა ისეთია, რომ დამოკიდებულება სივრცულ კოორდინატებზე არსებობს, მაგრამ ეს დამოკიდებულება არის გამოხატული აი ამ სამი ინვარიანტის საშუალებით, მაშინ ვიტყვით, რომ ეს მეტრიკა იზოტროპიულია. ეს არის ესეთი მათემატიკური განმარტება იზოტროპიული მეტრიკისა და აქ შენ ხედავ წერია სტატიკური და იზოტროპიული მეტრიკის ყველაზე ზოგადი სახე, რაც კი შეიძლება დაიცავს. ნახე როგორია იგი. დეტა უ კვადრატი, საკუთარი დროის კვადრატი, რომელიც უდრის მინუს დს კვადრატს იმ სიგნატურაში, რომელზეც ჩვენ შევთანხმდით, არა, ჩვენ გამოვიყენებთ სიგნატურას მინუს 1, პლუს 1, პლუს 1, პლუს 1, შესაბამისად დეტა უ კვადრატი ტოლია მინუს დს კვადრატისა და დეტა უ კვადრატისთვის გვექნება ესეთი გამოსახულება, სადაც გვაქვს აი ესეთი შესაკრები fr dt კვადრატი, ხო, ესე გასაგებია, რომ აი ეს fr-ი არის სიდიდე, რომელიც მეტრიკული ტენზორის n-აზე იქნებოდა მინუს gtt ტოლი, ან მინუს g00 ტოლი, ასე შეგვიძლია ვთქვათ. იმის მაგივრად, რომ ვთქვათ 0, 1, 2, 3, შეგვიძლია ინდექსებს დავარქოთ თვითონ კოორდინატების სახელები. ეს ხშირად გამოიყენება ფარდობითობის თეორიაში ასეთი აღნიშნები, მაგალითად იმის მაგივრად დაწერო g00 წერენ gtt, უფრო თვალსაჩინოა და უფრო ისეთი არის, უფრო პირდაპირ უკავშირდება იმას, რასაც წარმოადგენს ეს სიდიდე რეალურად, ხო? ამდენად, პირველი შესაკრები ასეთია, ესე იგი fr dt კვადრატი, რომელიც აი თუ შევხედავთ 19 ერთს, გასაგებია, რომ ეს fr-ი სხვა არაფერია თუ არა მინუს gtt, ხო? შემდეგ გვაქვს სამი შესაკრები და ნახე, ეს შესაკრებები არის დამოკიდებული აი ამ ბრუნვის სამ ინვარიანტზე. პირველ შესაკრებში ფიგურირებს აი ეს სიდიდე x-ი გამრავლებული dx-ზე სკალარულად, ამდენად ეს შესაკრები არის არადიაგონალური ნაწილი მეტრიკისა, რომელიც საბოლოო ჯამში დაკავშირებულია მეტრიკის ისეთი არადიაგონალურ კომპონენტებთან, როგორიც არის gtr-ი და gr-t, ხო? ასეთი შესაკრები ზოგად სტატიკურ იზოტროპიულ მეტრიკაში შეიძლება არსებობდეს. ამიტომ ჩვენ ეს თავიდან უნდა დავწეროთ აუცილებლად. გარდა ამისა, გვექნება აი ორი ასეთი შესაკრები, მინუს dr-ი გამრავლებული x-ის და dx-ის სკალარული ნამრავლის კვადრატზე. საბოლოო ჯამში გასაგებია, რომ ეს შესაკრები შეიძლება სვლილს
GRR metrikul tensor same component chi da amave component chi sheita on strulil size boloshi sakrebits minus CR dx kvadrat. Isek zogat statikur da izotropul metrikashi sheizleba ikhos rogorc aseti aseve ai aseti shesakrebits. Kho? Nu gasagebia ro erit ჩვენ შეგვიძლია აღვნიშნოთ ამ ვექტორის სიგრძე, ერი ამავე დროს იქნება სფერული რადიალური კოორდინატი. ჩვენ შეგვიძლია სფერული კოორდინატები შემოვიყვანოთ, რომ საქმე დავამართიოთ, კერძოდ x1 იქნება r sinus θ cosinus φ, ბუნებრივია x2 იქნება r sinus θ sinus φ და x3 იქნება cosinus θ. ამდენად ეს არის ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, სფერული კოორდინატების ანალოგიური კოორდინატები, რომელიც აი აქ შემოყვავს. Da tu am koordinatebshi gadavtsert 19-2-s, mashin metrika miigebs ai aset saxes. Nakhe, da ukvirdet quradgebit, rogor miigebs 19-2 ai am 19-4 saxes. Nu gasagebia ro pirveli shesakrebi utsvelat gadmovida fr dt kvadrati, ara? Rat sheekheba, nakhe, ai am gamosakhulebas zalen iolat ushualo gamotvlit, romelis ekha me akar chamitseria bunebrevia, magra გირჩევ რომ ჩაატარო ეს გამოთვლა შენ თვითონ აიღო აი ეს სამი კომპონენტი ამ ვექტორისა აიღო მათი დიფერენციალები გასაგებია რომ დიფერენციალების აღებისას x1-ის და x2-ის დიფერენციალში შემოგივა როგორც dr sinus θ cosinus φ ასეთი შესაძლებელი ასევე შემოგივა შესაძლებელი r cosinus θ dθ cosinus φ ხო იმიტომ რომ ეს სამის დიფერენციალიც უნდა აიღო x1 არის 3 სვლადის რთული ფუნქცია და შესაბამისად მის სრული დიფერენციალში იქნება სამი შესაძლებელი, ხო? მესამე შესაძლებელი იქნება -r sinus θ sinus φ dφ. ანალოგიურად გამოითვლი ამის დიფერენციალს ამისას, როდესაც გაამრავლებ სკალარულად შემდეგ უკვე x dx-ზე, დაინახავ რომ კუთხების შემცველი შესაძლებელი ერთმანეთს გააბათილებენ და მიიღებ პრინციპში ძალიან მოსალოდნელ შედეგს, რომ აი სკალარული ნამრავლი x-ი dx-ზე სხვა არაფერია თუ არა r-ის და dr-ის ნამრავლი. აი ამიტომ ნახე 19-2-ში ეს შესაძლებელი რო გქონდა, აი აქა ეს შესაძლებელი უბრალოდ მიიღებს აი ასეთ საფეს -2 r-ი, როგორც ხედავ r-ი დაემატა, დაემატა იმიტომ რომ ამ ნამრავლში შემოვიდა r dr-ი, ხო? 2 r-ი y r-ი გამრავლებული dt dr-ზე. ამდენად აი დაგუჟდა მეტრიკაში ცალსახად არა დიაგონალური ნაწილი და ჩანს აქედან ამ გამოსახულებიდან რომ ჟტერი უდრის ჟრტს ბუნებრივია, იმიტომ რომ მეტრიკული ტენზორი ყოველთვის სიმეტრიულია და ტოლი არის აი ზუსტად ამ სიდიდისა, ესე იგი რ-ესი, იმიტომ რომ ორჯერ შედის ეს შესაძლებელი აი ამ ჯამში, ხო? აი აქა შედის როგორც შესაძლებელი ჟტერით, ასევე ჟრტთი და სწორედ აი ამან განაპირობა აქ ასეთი ორიანის დაწერა თავიდანვე რომ ჩვენ შეგვეძლოს ასე ვთქვათ თქვათ რომ ჟტერი უდრის ჟ რს და ტოლი არის რ ი რის ეს მინუს ნიშანი გასაგებია გამოიწვია აი ამ მინუს ხო თორე იმიტომ რომ რეალურად მეტრიკაში დს კვადრატი უდრის პლუს ნიშნით ასეთ კვადრატულ გამოსახულებას ხო კი ბატონო რაც შეეხება აი ამ შესაძლებლებს, აქ საინტერესო რაღაცა მოხდება, ხო? ესე იგი, ჩვენ dr კვადრატში, აი აქ, ბუნებრივია, შემოგვივა ესეთი გამოსახულება. რა არის dr კვადრატი? dr კვადრატი ეს არის სამგანზომილებიანი სივრცის, ასე ვთქვათ, მანძილის კვადრატი ორ ერთმანეთთან უსასრულოდ ახლოს მყოფ წერტილს შორის ჩაწერილი სფერულ კოორდინატებში. ამდენად, აი ეს გამოსახულება აქ ჩხილებში, სხვა არაფერია თუ არა ის რასაც ჩვენ წერდით ტენზორულ აღრიცხვაში, როდესაც ესამ სივრცეში, ევკლიდის სამგანზომილებიან სივრცეში ჩავწერდით ხოლმე ისე რა ქვია ჩვეულებრივი ევკლიდის სივრცის მეტრიკას სფერულ კოორდინატებში, ხო? ესამი სივრცის მეტრიკა ჩაწერილი სფერულ კოორდინატებში. dl კვადრატი, ასე წერდით ხოლმე, ტოლია dr კვადრატს პლუს r კვადრატს θ კვადრატი პლუს r კვადრატ sinus კვადრატ θ dφ კვადრატი. ეს სიდიდე მოკლედ მთლიანად მრავლდება minus c-ზე, როგორც აქ არის. რაც შეეხება ამ სიდიდეს, ნუ გასაგებია, ხო, რომ აქ ეს კვადრატშია აყვანილი, შესაბამისად დაждდება minus
r quadrat d, რომელიც შეიძლება იყოს r-ის ფუნქცია, დამრავლებული d r კვადრატზე. ამდენად სფერულ კოორდინატებში 19,2 მიიღებს აი ესეთ სახეს. Da sahe, se lo vedi questo, cerchi di usare un'altra tulia. Se lì, esari, zogadi, staticuri, da isotropia, metrica, da metrica, se lo vedi, arim telerigi, si tulia, che risot, arim agalita, tara diagonaluri, nazili, romeli zogada, ci un vicitrom, ara diagonaluro bisarse boba, metrica, si ho avuto, isar tulips, a metrica standaka, si rebu, strogos gamut tulips, a seve, sabolo, si degris da, metrica. Geometrical twist ebbs. Amitom aero di sats Schwarzschild show da segi amuzanaze, man chatera as metrica aseti sahi da sanam aset quad etz deboda, romai aseti metric is twist, muezebna gravitatul velis gantolebis amusna, kaketa zalengoni rulidam, cerca da twita ramdena da shale boda, isero ar darve uliho, am metricis sogadobis harischi. Gai martive binaigi. Gai martive binaigi, damhmare, ahalit suladebis, shemokanis gzite. Segi. Metrica, rogurts aseti, shelba chaiceros, schwa koordinatebsi. Ise romas condes, ramdenadme upro martivi, matematicuri, age buleba. Co? Da amistus manai ramdenimezalian seti, ahulgoniruli, shelba piripiritua, seti. Damhmaret suladis, ahalit suladis, shemuana, shedzlu. Pirvel rikshi, man shemuana, ahalit druiti koordinati. Anum, es magivrat, shemuana, eseti koordinati, teshtrihi, romelits, shegulia garmarto trogurts, es damatebuli ravatsa, eris funkcija. Ho, da tuamas gavaketit, da tuamas shevitant, schrammet otshi, chavatarept, shesabamis kamotuleps. Tahmovacent zalen sa intereso rames, rom. I am fi funkcijis satanado shirchevit, ჩვენ შეგვიძლია გავანულოთ მეტრიკაში არადიაგონალური ნაწილი. Კერძოდ, შენ შეგიძლია ძალიან მარტივად თვითონ გააკეთო. Აიღო I am გამოსახულებაში dt ჩაწერო როგორც dt შტრიხს გამოკლებული dφ dr-ი გამრავლებული dr-ზე, ანუ test differenziali gamusaho de testrichit, ragazzi, test differenziali gamus saheba ahali droiti coordinatis differenziali da radialuri coordinatis differenziali. Lo sa sheita namasayam gamusaho lebashiho, gasage berum akkachteba ahalitz eurebi da esahalitz eurebi muktsem sashualebas. I am ახალ კოორდინატებში, ანუ r, theta, phi და t'. Ესე იგი, ჯერჯერობით მხოლოდ დროითი კოორდინატი შევცვალეთ, მაგრამ ისე შევცვალეთ, რომ I am ფუნქციის სათანადო შერჩევით, კერძოდ თუ ამ ფუნქციას ამოვარჩევთ ისე, რომ მისი წარმოებული ტოლი იყოს მინუს r გამრავლებული I am y r ფუნქციაზე, გაყოფილი f-ზე, თუ აი ესეთნაირად ამოვარჩევთ. Am funkcijis mnishnelobas gasagebia ro es martivi diferentsialuri gantoleba romlis integreba sheileba kho esegi y da f ari tsnobili funkciebi davushvat tu akedan chven avigebt integrals da vipovit rogori unda ipos phi ara mashin chven ai aseti akhali droiti koordinatis shemoqvanis gzit miwaghtsebt imas rom movitsilebt 19,4 metrikidan ara diagonalur tsevs და მეტრიკა მიიღებს აი ასეთ სახეს, ნახე? Უფრო მარტივ სახეს. ეს შევადაროთ ერთმანეთს 19,4 და 19,7. Რა განსხვავებაა? Მნიშვნელოვანი განსხვავება იმაშია, რომ გაქრა არადიაგონალური კომპონენტი. Და მეტრიკაში გვაქვს ისევ და ისევ ეს სიდიდე fr dt შტრიხ კვადრატი. Შესაკრები dt dr-ის მსგავსი dt შტრიხ dr-ის შესაკრები აღარ გვაქვს და აღარ გვაქვს, იმიტომ რომ აი ამ ფი ფუნქციამ შეასრულა ეს როლი, რომ გააბათილა და მოგვაცილა ეს არადიაგონალური ნაწილი. Ხო, ну რაც შეეხება ამ ნაწილს, ეს ნაწილი დარჩა უცვლელი, როგორც ხედავ, არა? იმიტომ რომ აქ არაფერი არ შეცვლა. Რაც შეეხება აი ამ ფუნქციას g-ს, g, რომელიც აქ წერია, გასაგებია, რომ ეს g აღარ არის იგივე რაც r კვადრატ dr-ი, იმიტომ რომ ამ ჩასმამ რაღაცა დამატებითი შესაკრები გააჩინა და კერძოდ ჟ ერი
ეს ფუნქცია, რომელიც ფიგურირებს მეტრიკის აი 19-7 ფორმაში, წარმოადგენს ასეთ სიდიდეს. R კვადრატ D-ს დამატებული R კვადრატის და Y კვადრატის ნამრავლი გამოფილი F-ზე. ესე იგი, რაღაცის ფასად მივახციეთ არადიაგონალური ელემენტის მოცილებას, ხო? Რა არის ეს რაღაცა? Იმის ფასად, რომ გართულდა რამდენადმე აი ამ შესაკრების აგებულება. Თუ თავიდან იგი უბრალოდ ტოლი იყო R კვადრატ D-სი, ეხლა უკვე ჩვენ ხედავთ, რომ მას დაემატა რაღაცა ადიტიური შესაკრები, რომელიც შეიძლება იყოს მეტადან ნაკლებად რთული, რა თქმა უნდა, ეს დამოკიდებული იქნება იმაზე, როგორია ეს Y და F ფუნქციები. მაგრამ პრინციპში ზოგადად, ხო, ეს პროცედურა გვიჩვენებს, რომ და ეს საინტერესოა ძალიან, რომ ნებისმიერი სტატიკური და იზოტროპიული მეტრიკა, რომლის უზოგადესი ფორმა არის აი ეს 19-4, დროითი კოორდინატის სათანადო შერჩევით, რომელიც აქ არის გაწერილი, შეგვიძლია დავეყვანოთ დიაგონალურ სახეზე, რომელშიც გასაგებია, რომ ეს ჟ ფუნქცია იქნება აი ასეთი. ანუ ერთი მნიშვნელოვანი გამარტივება გავაკეთეთ, კერძოდ მოახერხეთ მეტრიკიდან არადიაგონალური ელემენტის მოცილება. ხო, მაგრამ შვარცშილდი აქ არ გაჩერებულა, ბუნებრივია, მან აქედან, ასე ვთქვათ, კიდევ დამატებითი საკმაოდ მნიშვნელოვანი და კარგი მოდიფიკაცია მოახდინა ამ მეტრიკისა. მან შემოიყვანა ახალი რადიალური კოორდინატი, აი ასეთი. R' კვადრატი, რომელიც ტოლი იქნებოდა R კვადრატ C-სი. რატომ გააკეთა ეს? ნახე, აი დაუკვირდეთ ახლა ჩვენ მეტრიკას 19-7 სახით. იგი დიაგონალურია, მაგრამ მას ახასიათებს ერთი უხერხულება, რომ გვაქვს შესაკრები dr კვადრატის პროპორციული, რომელსაც უზის თანამამრავლად მინუს ჟ, და გვაქვს კიდევ ერთი შესაკრები dr კვადრატის პროპორციული, რომელსაც უზის თანამამრავლი cr. ხო, შესაბამისად, ეხა ეს ორი შესაკრები შეგვიძლია, რა თქმა უნდა, გავერთიანოთ, მაგრამ მიზანი იმაშია, რომ რაღაცნაირად რადიალური კოორდინატი ისე განვარტოთ, რომ ამ ახალი რადიალური კოორდინატის ენაზე მოხერხდეს აი ამ ცალკე შესაკრების გაერთიანება აი ამ კონსტრუქციაში, რომელიც პრინციპში მოვიდა ევკლიდური სივრცეების გეომეტრიიდან, ხო? თურმე ამის გაკეთება შეიძლება. თუ ავდგებით და R' კვადრატს დავარქმევთ R კვადრატ C-ს, ხე, ესე იგი R კვადრატ C თუ იქნება R' კვადრატი. მაშინ აი ამ ჯამში მეორე და მესამე შესაკრებები, ხო, იქნებოდა ტოლი უბრალოდ R' კვადრატისა. და ეს ძალიან კარგია, ხო? ესე იგი ეს საშუალებას მოგცემდა რაღაცნაირად მეტრიკიდან თითქოს ერთი, ასე ვთქვათ, დამატებითი უცნობი ფუნქცია მოგვეცილებინა. ეს შეიძლება ესეთი ცხადი პირდაპირ არ არის ახლა ამ გამოსახულებიდან, მაგრამ აი თუ შენ ადგები და მართლაც ასეთ ახალ რადიალურ კოორდინატს შემოიყვან უშუალო გამოთვლებით, რას ნიშნავს უშუალო გამოთვლებით? თუ ადგები და აიღებ ამ გამოსახულების დიფერენციალს და საბოლოო ჯამში dr-ს გამოსახავ dr შტრიხით და შემდეგ ამას შეიტან 19-7-ში და ნახავ, როგორი იქნებოდა ეს მეტრიკა უკვე ჩაწერილი ახალი R' კოორდინატის ენაზე, შენ აღმოაჩენ ესეთ საინტერესო რამეს, რომ ჯერ ერთი კავშირი ამ ორ დიფერენციალს შორის ასეთია. Ну ეს გასაგებია, ხო, რომ dr-ით გამოვა ტოლი dr-ი გაყოფილი ფესვით c-ზე, გამრავლებული 1 პლუს rc-ი 2 c-ზე ხარისხად მინუს 1. ეს ფორმულა იოლად შეგვიძლია შენ თუ მიიღო, თუ ადგები და აი ამ გამოსახულების დიფერენციალს ჩაწერ, არა? და გაითვალისწინებ იმას, რომ დიფერენცირებისას მარჯვენა მხარეს შენ დაგიჯდება როგორც ასეთი შესაკრები r კვადრატი გამრავლებული c'dr-ზე, ასევე დაგიჯდება ასეთი შესაკრებიც, ხო, 2 r გამრავლებული c-ზე და გამრავლებული dr-ზე, და შემდეგ უნდა შენ ადგე და dr გამოსახო dr-ით. აი სწორედ ამიტომ გაჩდება აქ ორი შესაკრები, როცა ამ განტოლების დიფერენციალს აიღებ და ამოხსნი მას როგორც ალგებრულ განტოლებას, გამოსახავ dr-ს dr-ის საშუალებით. აი მიიღებ ამ ესეთ შუალედურ დამხმარე ფორმულას, რომელიც ძალიან სასარგებლოა. რატომ?
იმიტომ რომ ამ ფორმულის შეტანა შეიძლება 19 შვიდში აი აქა და მეტრიკის გადაწერა უკვე ახალი რადიალური კოორდინატის ენაზე. Და აქ მოხდება ძალიან საინტერესო რამ, ნახე. Metrika მიიღებს აი ასეთ სახეს. Და ამას ეძახიან თეორიაში სტატიკური და იზოტროპიული მეტრიკის სტანდარტულ სახეს. Ნახე როგორი არის სტანდარტული სახე. Theta კვადრატი ტოლია BR'DT' კვადრატი. Მიაქციე ყურადღება, რომ ესეც შეიცვალა. Აქ აქამდეს ყოველთვის F-ი ფიგურირებდა, ნახე. Აქ ochonda FDT' კვადრატი. Akat konda FDT kvadrati, anu tavidan ro davzeret metrika. Ai am 19-2 sakhit, kho amis shemdeg ase vtkat ak SF-i modioda qola formulashi, magram ai ak ukve rodesats shemoqvanet akhali radialuri koordinati da es chasma movaqdinet, chven davinakhavt rom ak ase vtkat SBR'i იქნება უბრალოდ ახალი სახელი F-ისა, უბრალოდ ამ ახალი სახელის შემოტანა აუცილებელია, იმიტომ რომ რადიალური კოორდინატი შეიცვალა და ამიტომ B ფუნქცია აღარ არის ისეთივე ფუნქცია F-ის, როგორი ფუნქციაც იყო F-ისა. აი ამიტომ ეს ისეთი მათემატიკური ნიუანსია, მაგრამ მნიშვნელოვანი რომ უნდა დავწეროთ B-F-ი უდრის F-ს. ეს არ ნიშნავს, რომ B და F ფუნქცია იდენტურია, ხო? არ ნიშნავს, იმიტომ რომ თვითონ R-ი და R-ი განსხვავდებიან, რა და შესაბამისად ამიტომ F-ი შეიძლება იყოს R-ის რაღაცა ფუნქცია და B იყოს R-ის განსხვავებული ფუნქცია. აი ამიტომ აუცილებელია ასეთი რაღაცის დაწერა და რაც შეეხება აი ამ A-ს, რომელიც აქ შემოვა, A R-ი, ეს A აი ასეთნაირად დაუკავშირდება G ფუნქციას, რომელიც აი აქ ქონდა და რომელიც თვითონ იყო D-ს, E-ს და F-ის საკმაოდ რთული ფუნქცია, როგორც ხედავ, არა, ესე იგი, როგორ თანდათან რთულდება dr კვადრატთან ყოფი შესაძლებლის აგებულება, არა? აი აქ უკვე გვაქვს რაღაც ესეთი კომპოზიტური ჟ და აი აქ უკვე ეს a არის დამოკიდებული ამ ჟ-ზე, მაგრამ ამავე დროს დამოკიდებულია c-ზე და c-ს წარმოუდგენს, ხო? და მოკლედ მეტრიკა მიიღებს აი ასეთ სახეს. ესე იგი, რატო გავაკეთეთ ეს? ეხა შეიძლება ადამიანს გაუჩნდეს კითხვა როკი, მაგრამ რა აუცილებელი იყო ამ R-ის შემოყვანა თუ შემოგვივიდა აი ესეთი უშველებელი და ალბათ საკმაოდ რთული სიდიდე, რომელიც ითამაშებს ამ ჩანაწერში GR'R'R' კომპონენტის როლს. საქმე იმაშია, რომ ჩვენ მართლაც გაგვირთულდა ეს შესაკრები, მაგრამ სამაგიეროდ აი ამან, ნახე, აი ამან მოგვიტანა ის, რომ აი აქ სადაც დეთა კვადრატთან ქონდა r კვადრატ c-ი, ეხა გვიზის უბრალოდ r-ი კვადრატი და აქაც სადაც ქონდა sinus კვადრატ თეთა დეფი კვადრატი, აქაც r კვადრატ c-ს მაგივრად გვიზის r-ი კვადრატი. ამიტომ აი ეს ნაწილი, კუთხური ნაწილი მეტრიკისა განსაკუთრებით გამარტივდა. და უბრალოდ კი არ გამარტივდა, მიიღო ისეთი სახე, რომ როგორც მას აქვს ჩვეულებრივ ევკლიდის სივრცეში, ხო? ესე იგი, აი ეს ნაწილი, ხო, მეტრიკის მესამე და მეოთხე შესაკრებები, ხო, ამ კვადრატულ გამოსახულებაში, ამ გაშლაში, ისინი ფორმალურად გვანან იმას, როგორიც იქნებოდა ევკლიდის სივრცეში, დეკარტულ, ესე იგი, სფერულ კოორდინატებში ჩაწერილი მეტრიკის კუთხური ნაწილი. ესე იგი, მთელი, ასე ვთქვათ, მთელი ყველაფერი, რაც არ ვიცით ამ მეტრიკაზე, აი ამ სტანდარტულ ჩანაწერში არის აკუმულირებული აი ამ ორ ფუნქციაში b და a. ამდენად, თუ ჩვენ დავიყვანთ სტატიკურ და იზოტროპიულ მეტრიკას აი ესეთ სტანდარტულ სახეზე, ხო? და ნუ აქ შეგვიძლია მოვაცილოთ მე ეს შტრიხები, აღარ დავწეროთ ეს შტრიხები და ჩავთვალოთ, რომ ჩვენ იმთავითვე ვეძებთ აინშტაინის გრავიტაციული ველის განტოლებების ამ ხსნას სტატიკური და იზოტროპიული მეტრიკისთვის, რომელიც არის ჩაწერილი სტანდარტული ფორმით. ამდენად, სტანდარტულ ფორმას დაუძახებთ აი ამ ფორმას. შეგვიძლია პირდაპირ ამით დავეწყო ალბათ, ხო, გვეთქვა, რომ აი მოდი ვეძებოთ გრავიტაციული ველის განტოლებები მეტრიკისთვის, რომელსაც აქვს ასეთი სახე. მაგრამ ეს იქნებოდა ძალიან მათემატიკური მიდგომა, ხო, იმიტომ რომ არ იქნებოდა ცხადი, რატომ არის ეს მეტრიკა სტატიკური და იზოტროპიული. არის, ну, გასაგებია, რომ არის სტატიკური და იზოტროპიული, მაგრამ არის თუ არა იგი საკმარისად ზოგადი. აი ეს მსჯელობა, რომელიც აქამდე ჩავატარეთ,
როცა დაიწყეთ აი მართლა ყველაზე ზოგადი ფორმით ასეთი მეტრიკისა და შემდეგ მივიყვანეთ ასეთ სახეზე ემსახურებოდა ზუსტად ამას რომ გვეჩვენებინა რომ სტანდარტული ფორმა არ არის ნაკლები ზოგადობის ვიდრე ის საწესი ფორმა უბრალოდ უფრო მოხერხებული ფორმა სტანდარტულია იმ აზრით რომ დაყვანილია ზოგადობის დაურღვევლად ზოგადობის შეუმცირებლად დაყვანილია მაქსიმალურად მოხერხებულ მარტივ მათემატიკურ ფორმაზე მეტრიკულ ტენზორს აქვს აი ასეთი აგებულება აი აქ შეხედავ მეტრიკულ ტენზორის აგებულებას მეტრიკულ ტენზორში ესე იგი გვაქვს ჟ ტ ტ ელემენტი რომელიც ტოლია უბრალოდ მინუს ბესი ჟ რ რი რომელიც ტოლია 100 რაც შეეხება ჟ თეტა თეტას და ჟ ფი ფის ისინი ტოლია შესაბამისად r კვადრატის და r კვადრატ sinus კვადრატ თეტასი ამიტომ ნათელია უკვე რომ თუ ამ მეტრიკისთვის ეხა მე გამოვითვლი ყველაფერს რაც შედის გავიტა სვილველის განტოლებებში და გამოსათვლელი გვაქვს უამრავი რამ, ხო? ჩვენ არ უნდა გავაკეთოთ. ჯერ ერთი ამ მეტრიკისთვის უნდა ვნახოთ ქრისტოფელის სიმბოლოები, ხო? შემდეგ ქრისტოფელის სიმბოლოების გამოყენებით უნდა ვნახოთ როგორი იქნება ამ მეტრიკისთვის სიმრუდის ტენზორი. შემდეგ ამ სიმრუდის ტენზორის დაქვეითება დაგვჭირდება ალბათ, ხო? და დაგვჭირდება რიჩის ტენზორის კომპონენტების ჩაწერა, დაგვჭირდება სკალარული სიმრუდის გამოთვლა, ანუ გვექნება საკმაოდ დიდი რაოდენობის შრომატევადი გამოთვლები ჩასატარებელი. მაგრამ იმედი იმაშია, რომ ვინაიდან მეტრიკა დიაგონალურია და მეტრიკა არსებითად შეიცავს 2-2 უცნობ ფუნქციას ბეს და ას, ამიტომ საბოლოო ჯამში რასაც მივიღებთ, ალბათ იქნება დიფერენციალური განტოლებები R-ით, ჩვეულებრივი დიფერენციალური განტოლებები აი ამ ორი ფუნქციისთვის B და A, რომელთა ამოხსნა სავარაუდოდ მოგცემს წარმოდგენას იმაზე, როგორი შეიძლება იყოს ეს ფუნქციები. აი ეს არის ეს ამას ნიშნავს ველის განტოლებების ამოხსნა ამ დაშვების ფარგლებში. ესე იგი, გავაკეთეთ გარკვეული დაშვება, დავუშვით რომ სივრცე დრო, რომლის მეტრიკასაც ვეძებთ, არის სტატიკური და იზოტროპიული და გვინდა ვნახოთ, როგორი შეიძლება იყოს სტატიკური და იზოტროპიული მეტრიკის ცხადი სახე აინშტაინის ველის განტოლებების ასე ვთქვათ, გათვალისწინებით. აი ეს არის ამოცანა, ამოცანის დასმა, იმ ამოცანის, რომელიც დასვა შვარცშილდმა და რომელიც მან გადაჭრა კიდევაც. ხო, ну გასაგებია რომ მეტრიკის დიაგონალურობა საქმეს ამარტივებს, კერძოდ ვინაიდან კოვარიანტული მეტრიკული ტენზორი ასეთია და ვინაიდან მეტრიკა არის დიაგონალური, გასაგებია რომ შესაბამისი კონტრავარიანტული კომპონენტები ამ მეტრიკისა აი ასეთი, ესე იგი დიაგონალური მეტრიკისთვის ძალიან იოლია შეგრუნებული სპონა, უბრალოდ ესე იგი კონტრავარიანტულ მეტრიკულ ტენზორს ექნება ელემენტები, რომლების ტოლი იქნება შესაბამისად ერთი გაყოფილი კოვარიანტულის შესაბამის კომპონენტზე. მაგალითად, ჟ რ რი ზედა ინდექსებით, უბრალოდ ტოლი არის ერთი გაყოფილი ჟ რ რ ზე ქვედა ინდექსებით, ხო? ვინაიდან აი ეს ჟ რ რი იყო 100 ტოლი, ჟ რ რი კონტრავარიანტული იქნება უბრალოდ ერთი გაყოფილი 100 ტოლი. აქ შესაბამისად გვაქვს მინუს ერთი გაყოფილი ბ ზე. აქ შესაბამისად გვაქვს ერთი გაყოფილი r კვადრატზე და აქაც ბუნებრივია ერთი გაყოფილი r კვადრატ სინუს კვადრატ თეტაზე. ამიტომ ეს ასე ვთქვათ და კონტრავარიანტული მეტრიკული ტენზორიც რა თქმა უნდა გვჭირდება, ხო? იმიტომ ხო გახსოვს რომ უკვე ქრისტოფელის სიმბოლოების გამოთვლისას გვჭირდება ასეთი მეტრიკული ტენზორი და ნუ მოკლედ შემდეგ უკვე სხვა გამოთვლებშიც საჭირო არის ხოლმე ორივე ცოდნა. როდესაც მეტრიკა არადიაგონალურია, კოვარიანტული და კონტრავარიანტული მეტრიკული ტენზორის გამოთვლა არ არის ასეთი ტრივიალური. რა თქმა უნდა, შეიძლება ამის გაკეთება ყველა ვარიანტში შებრუნებული ტენზორის განმარტების გამოყენებით, კერძოდ იმის გამოყენებით, რომ კოვარიანტული და კონტრავარიანტული მეტრიკული ტენზორები გამრავლებული ერთმანეთზე პირდაპირ და დაქვეითებული ინდექსთა ერთი წყვილით უნდა ტოლი იყოს ჩვეულებრივი შერეული ერთეულოვანი ტენზორისა, ანუ კრონეკერის სიმბოლოს, ხო? დელტა, ალფა, ზედა ინდექსი, ბეტა, ქვედა ინდექსი და რა თქმა უნდა ამის გამოყენებით
მაშინაც კი როცა მეტრიკა არის არადიაგონალური, შეიძლება ვიპოვოთ კონტრავარიანტული კომპონენტები თუ ვიცით კოვარიანტული კომპონენტები. თუმცა, როდესაც ამ ფორმულებს მიიღებ, დაინახავ, რომ კავშირები არ არის ასეთი მარტივი. მაგალითად, ჟიკა ზედა ინდექსებით არ უდრის ყოველთვის ერთი გაყოფილი ჟიკაზე ქვედა ინდექსებით. არის ისეთი კომპონენტები, სადაც მაგალითად, აი, რო ავიღოთ ისეთი საინტერესო მეტრიკა, როგორიც არის კერის მეტრიკა, მბრუნავი შავი ხვრელის მეტრიკა, იქ გამოდის, რომ თქვათ ჟტეფი ზედა ინდექსებით არის გარკვეული ფუნქცია, როგორც ჟტეფისი ქვედა ინდექსებით, ასევე ჟფიფისი ქვედა ინდექსებით. ესე იგი, გვაქვს გარკვეული, ესე თქვა, ჩერევა თითქოს და გვაქვს ფორმულები, რომლებიც კონტრავარიანტული მეტრიკული ტენზორის რომელიღაც კომპონენტს აკავშირებენ კოვარიანტული მეტრიკული ტენზორის ორ სხვადასხვა კომპონენტთან. ეს ბუნებრივია უფრო რთული ალგებრული კავშირებია და მთელი ალგებრა და მერე უკვე ამ ალგებრიდან გამომდინარე მთელი ანალიტიკაც, რომელიც უკავშირდება ამ მეტრიკული ტენზორის კომპონენტების გაწარმოებას და მათი საშუალებით უკვე ქრისტოფელების და რიმანის ტენზორის კომპონენტების გამოთვლას, ძალიან ისე საგრძნობლად საფუძვლიანად რთულდება. ამიტომ ეს ძალიან კარგი გავაკეთეთ ჩვენ, რომ მოახდინეთ ამ მეტრიკის დიაგონალიზაცია თავიდანვე, იმიტომ რომ ამის ხარჯზე, აი ასე ვთქვათ, ავარიდეთ თავი ასეთ სირთულეებს, ხო? კი ბატონო, ასევე ძალიან იოლია ამ ტენზორის დეტერმინანტის გამოთვლა, ნუ გასაგებია, ხო, რომ დიაგონალურია, შესაბამისად დეტერმინანტი ტოლი იქნება აი ასეთი რაღაცისა, აქ შემოყავთ აღნიშნა დეტერმინანტს ამ მეტრიკული ტენზორის, ვინაიდან იგი უარყოფითია მინუს ჟეთი აღნიშნავენ, სადაც ჟ არის აი ეს სიდიდე, ანუ მოდული ამ გამოსახულებისა და რომელიც პირდაპირ ჩანს 19-13-დან, რომ ეს ჟ ტოლი იქნება R^4 გამრავლებული სინუს კვადრატ თეტაზე და გამრავლებული A-ს და B-ს ნამრავლზე, ხო? ესეც მნიშვნელოვანი სიდიდეა, რატომ? იმიტომ რომ როგორც გახსოვს, ტენზორული სიმკვრივეების ჩაწერისას ჩვენ გვჭირდება ხოლმე მეტრიკული ტენზორის დეტერმინანტის მოდულიდან ფესვი თელრიგ გამოსახულებებში, სადაც გარდაქმნის ფორმულებია ჩასაწერი. გარდა ამისა, ისიც გახსოვს, რომ მოცულობის ინვარიანტული ელემენტი 4-ხანზომილებიან რიმანის სივრცეში ჩაიწერება აი ასეთნაირად, როგორც ფესვი ჟ-დან გამრავლებული დერ დთეტა დფიზე, ხო? და აი ეს სიდიდე მოკლედ გასაგებია, რომ ფესვი აქედან მოიღება, იქნება ტოლი r კვადრატ სინუს თეტა ფესვი a გამრავლებული b-ზე dr dθ dφ. როგორც ხედავ, მოცულობის ელემენტი ამ სივრცეში გავს მოცულობის ელემენტს ევკლიდის სივრცეში, განსხვავება არის აი ამ ფესვში, ფესვი a-ს და b-ს ნამრავლიდან, ხო? როცა გვეცოდინება რისი ტოლია a და b, ბუნებრივია ამ სიდიდეს გამოთვლით. მაგრამ ამოცანა სწორედ ამაში მდგომარეობს. ჩვენ ახლა უნდა ცადოთ, რომ გამოვიყენებთ რა გრავიტაციული ველის დამტოლებებს, ხო? დავადგინოთ, მაინც რისი ტოლია ეს ორი ფუნქცია a და b, ხო? კი ბატონო. ხო, შეიძლება მოკლედ ძალიან იოლად გამოვითვალოთ აი ამ ზოგადი მეტრიკის, აი ამ მეტრიკის 19 12 ყველა ნულისგან განსხვავებული ქრისტოფელის სიმბოლო. ეს გამოთვლები ასევე იოლად სრულდება, მოითხოვს უბრალოდ გარკვეულ ყურადღებას. თავარი ხიფათი, როდესაც ქრისტოფელის სიმბოლოებს ითვლი ამა თუ იმ მეტრიკისთვის, მდგომარეობს იმაში, რომ ჯერ ერთი არ გამოგრჩეს რომელიღაც კომპონენტი, არ ჩათვალო, რომ იგი ნულის ტოლია და ამ დროს იგი არის ნულისგან განსხვავებული, ეს შეიძლება მოხდეს. და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, არ დაუშვე შეცდომა, თქვათ იქ ინდექსებში შესაკრები არ გამოგრჩეს რომელიმე, ანუ მოითხოვს ძალიან ისეთ ყურადღებით მიდგომა, სწორედ თავისთავად არსებითად არაფერი რთული ქრისტოფელის სიმბოლოების გამოთვლაში არ არის, უბრალოდ აიღება შესაბამისი ჟეიკას შესაბამისი კომპონენტების წარმოებულები, ჯგუფდება როგორც საჭიროა, მრავლდება კონტრავარიანტულის შესაბამის მდგენელზე, აიჯამება თუ ჯამი გვაქვს და მიიღება შედეგი. ხო, აი ასეთნაირად შეგიძლია შენ გამოითვალო ამ მეტრიკისთვის, ანუ სტანდარტული სახით ჩაწერილი სტატიკური და იზოტროპული მეტრიკისთვის ყველა ნულისგან განსხვავებული
ქრისტოფელის სიმბოლო. აი აქ ეს სიმბოლოები არის დაჯგუფებული. ახლა მე ასე მიყვარს ხოლმე მათი დაჯგუფება. შეიძლება ამას დავარქვათ როგორც აი როგორც ოჯახების სხვადასხვა კოორდინატების მიხედვით. ხედავ? მაგალითად ქრისტოფელის სიმბოლოები, რომლებსაც ზედა კონტრავარიანტულ ინდექსად აქვს ერი არის საკმაოდ ბევრი, 4. ხო, ესე იგი ეს არის G R R R, ანუ გამა R R R, ანუ ეს არის ქრისტოფელის სიმბოლო, რომელსაც სამივე ინდექსი ერის ტოლი აქვს. ეს ქრისტოფელის სიმბოლო გამოდის ტოლი ასეთი სიდიდისა. ლოგარითმი ფესვი ადან ამის წარმოებული ერით. ანუ გაშლილი სახით ეს არის ასეთი სიდიდე. 1 მეორედი DA DR გაყოფილი 100. და ნუ გავაერთიანეთ, ჩავწერეთ როგორც ფესვიდან ლოგარითმის წარმოებული, ხო? ლოგარითმის წარმოებული ხო არის 1 გაყოფილი ლოგარითმის ქვეშა გამოსახულება და თუ ლოგარითმის ქვეშა გამოსახულება რაღაც ხარისხშია, ეს ხარისხი გამოდის წინ როგორც თანამიმართული, ხო? ეს ცნობილი ამბავია მათემატიკური ანალიზიდან. და ამიტომ ეს გამა R R R, ხო? ძალიან იულად შეიძლება აჩვენო რომ ტოლი იქნება აი ესეთი გამოსახული. გარდა ამისა, იარსებებს კიდევ ნულისგან განსხვავებული აი ესეთი ქრისტოფელის სიმბოლო გამა R თეტა თეტა, რომელიც გამოდის ტოლი უბრალოდ მინუს R გამოფილი A-ზე, ასეთი რაღაცისა. რატომ არის ისეთი თუ ასეთი? ხამის ზეპირათქმა მე რა თქმა უნდა არ შემიძლია, უბრალოდ უნდა ქრისტოფელის სიმბოლოს განმარტება დაწერო, ხო? და ამ განმარტებისთვის მიუყენო იგი კონკრეტულად აი ამ 19-12 მეტრიკას და მისი გამოყენებით, ასე ვთქვათ, გამოითვალო შესაბამისი ელემენტები. ამას როგორც სავარჯიშოს თავაზობ, რომ გააკეთო, ძალიან სასარგებლო სავარჯიშოა და აი დაარწმუნდი იმაში, რომ მართლაც ესე იგი ეს ფორმულები ძალაშია და შეიძლება მიიღება ყველა ამ გამოსახულებისა. გვექნება გარდა ამისა გამა R φ φ, რომელიც ტოლი იქნება ესეთი რაღაცის მინუს R sinus კვადრატ თეტა გამოფილი A-ზე და გვექნება ბოლოს ესეთი ქრისტოფელის სიმბოლო გამა R T T, რომელიც ტოლი არის B-შტრიხი გამოფილი 2 A-ზე. ხო? ანალოგიურად გვექნება ეგრეთ წოდებული თეტა ოჯახი, სადაც Z და კონტრავარიანტული ინდექსი არის თეტა ტოლი, ასეთი ელემენტი იქნება 3, ეს არის გამა თეტა R თეტა, რომელიც ბუნებრივია ტოლია გამა თეტა თეტა R-ის, იმიტომ რომ ქრისტოფელის სიმბოლო სიმეტრიულია ქვედა ინდექსების გადასმის მიმართ, ხო? და ეს სიდიდე ტოლი გამოდის 1 გაყოფილი R-ზე. ასეთი რაღაცისა. როცა ამას გამოითვლი, ეს ამ ელემენტის არსებობა გამピრობებულია იმით, რომ არსებობს მეტრიკული ტენზორის კომპონენტი G თეტა თეტა და მას აქვს წარმოებული R-ით, ხო? და ეს წარმოებული G თეტა თეტა ხო R კვადრატის ტოლია. ამის წარმოებული არის 2 R-ი და როდესაც ეს იყოფა G თეტა თეტა კონტრავარიანტულზე, რომელიც ტოლია 1 R კვადრატის, როცა მრავლდება ამაზე, გამოდის ესეთი გამოსახულება 1 გაყოფილი R კვადრატზე გამრავლებული 2 R-ზე. იქ არის კიდევ 1 მეორედი, თუ გახსოვს, ქრისტოფელის სიმბოლოს განმარტებაში ორიანები იკვეცება, რჩება 1 გაყოფილი R-ზე. აი ასეთნაირად შეგიძლია ყველა სხვა კომპონენტი ბუნებრივია გამოითვალო. გვექნება გამა თეტა ფი ფი, რომელიც ტოლია იქნება ანალოგიურად აი ასეთი გამოსახულების მინუს სინუს თეტა კოსინუს თეტა. გვექნება შემდეგ ფი ოჯახი, ასე ვთქვათ, ქრისტოფელის სიმბოლოებისა. ეს ის ქრისტოფელის სიმბოლოებია, რომელსაც კონტრავარიანტულ ინდექსას უზის ფი, ასეთი იქნება 4. გამა ფი R ფი, რომელიც ტოლი არის გამა ფი ფი R-ის. ამის არსებობა გამピრობებულია იმით, რომ მეტრიკული ტენზორის კომპონენტს G ფი ფი, რომელიც ტოლი არის ლისი R კვადრატ sinus კვადრატ თეტა, აქვს წარმოებული R-ით, ხო? და როდესაც მას აწარმოებ ამრავლებს შესაბამის კონტრავარიანტულზე და ყოფ 2-ზე, იღებ ისევ 1 გაყოფილი R-ზე. გარდა ამისა, გვექნება ასეთი ელემენტიც გამა ფი ფი თეტა, რომელიც ტოლი იქნება გამა ფი თეტა ფისი. ეს ელემენტი არსებობს რატო იცი? იმიტომ რომ G ფი ფი კომპონენტს მეტრიკული ტენზორისა, რომელიც ტოლია R² sin² θ-ს, აქვს წარმოებული არა მარტო R-ით, არამედ θ-თიც.
sinus quadrat theta proporțiuni ho, și să vom să tic șemova CDD sinus theta gamalogul cosinus theta theta și ăsta dacă dan gachta როგორც აი ესა gamma theta phi phi ასევე mai ასეთი შესაძლებელი აქ იქნება cotangens theta. Და ბოლოს გვექნება ძალიან მნიშვნელოვანი აი ეს ელემენტები, ნახე? Მიუხედავად იმისა, რომ მეტრიკა სტატიკურია, იქ შეიძლება ესე შეიძლება თქვენ გამოთვლისას. Თვლიან, რომ რაკი მეტრიკა სტატიკურია, რაკი ჟეს არც ერთი კომპონენტი არ არის დროზე ცხადად დამოკიდებული, რატომღაც აკეთებენ ესეთ ნაჩქარიო დასკვნას, რომ ქრისტოფელის სიმბოლოში ყველა ის ელემენტი, რომელშიც რომელიმე ინდექსი ტესტოლია, უნდა იყოს ნულის ტოლი. Არა და ასე არ არის, რატომ? Იმიტომ რომ ნახე, აი ასეთ ქრისტოფელის სიმბოლო გამა T T R. ეს იქნება ნულისგან განსხვავებული, იმიტომ რომ ჟეტეტეს აქვს წარმოებული ერით. ჟეტეტე ხო ტოლი არის? მინუს ბესი. Აი რომ გამოითვალო ჟეტეტერი, რომელიც ბუნებრივია ტოლი იქნება გამა ტეტერი, რომელიც ტოლი იქნება გამა ტერტესი, აღმოაჩენ, რომ იგი ნულისგან განსხვავებულია და ტოლია აი ასეთი გამოსახულების. Კარგი, ჩვენ მოდი ახლა ერთი 10-წუთიანი შესვენება გავაკეთოთ მომკადა. შესვენების მერე გავაგზავნოთ, ხო? საინტერესოა. გავჩერდით და ხო, გავაგზავნოთ, მოდი. Ჩვენ ნახეთ, რომ ამ მეტრიკას, ანუ სტატიკურ იზოტროპიულ მეტრიკას თავის სტანდარტულ ფორმაში ექნება ნულისგან განსხვავებული აი ასეთი ქრისტოფელის სიმბოლოები. მიუხედავად იმისა, რომ მაქსიმალურად ვეცადეთ მეტრიკა გაგვემარტივებინა, ხედავთ, რომ საკმაოდ დიდია რაოდენობა ნულისგან განსხვავებული ქრისტოფელის სიმბოლოებისა და იმასაც ხედავთ უკვე, რომ არ იქნება იოლი ამ მეტრიკისთვის რიმანის ტენზორის, სიმრუდის ტენზორის ყველა არანულოვანი კომპონენტის გამოთვლა და შემდეგ უკვე ამის საფუძველზე რიჩის ტენზორის პოვნა. რატომ გვჭირდება რიჩის ტენზორი? თუ გახსოვს, როდესაც ჩვენ ჩავწერეთ გრავიტაციული ველის განტოლებები, ჩვენ ერთ-ერთი ფორმა ჩანაწერისა ისეთი მოძებნეთ, რომელშიც განტოლების მარცხენა მხარეს იჯდა უბრალოდ რიჩის ტენზორი, რომელიც ახასიათებდა სივრცე დროს, ხოლო მარჯვენა მხარეს ჰქონდა გამოსახულება, რომელიც დაკავშირებული იყო ენერგია იმპულსის ტენზორთან. ამდენად, თუ ჩვენ გვინდა მაგალითად განვიხილოთ გრავიტაციული ველი ვაკუუმში, ეს არის ყველაზე მარტივი, რაც შეიძლება წარმოვიდგინოთ, ხო? მაშინ ასეთი ვაკუუმური ამოხსნისთვის ჩვენ მარჯვენა მხარეს უბრალოდ ავიღებდით ნულს, ავიღებდით ისეთ სივრცე დროს, რომელშიც არ გვაქვს არც მატერია და არც რაიმე ველი და შესაბამისად ენერგია იმპულსის ტენზორი იგივურად იქნება ნულის ტოლი და ასეთი მეტრიკისთვის გრავიტაციული ველის განტოლებები უნდა აკმაყოფილებდნენ ამ პირობას, რომ რიჩის ტენზორის ყველა ნულისგან განსხვავებული ელემენტი უნდა იყოს ნულის ტოლი. შესაბამისად რიჩის ტენზორის გამოთვლა საშუალებას მოგცემდა მიგვეღო იდეაში ის დიფერენციალური განტოლებები, რომლებიც გამოგვადგენდა აი ამ ორი უცნობი ფუნქციის ADB ფუნქციების დადგენაში, ხო? ეხლა რიჩის ტენზორი, რომელიც წარმოადგენს რიმანის ტენზორის დაქვეითებულ სახეს, ხო, გახსოვს შენ რომ აი შერეული ფორმა რიმანის ტენზორისა, რომელიც ჩვენ თავიდან ჩავწერეთ, შემდეგ ჩვენ ის დავაქვეითეთ როგორ ერთი ზედა ინდექსით და ქვედა სამი ინდექსიდან შუა ინდექსით, ხო? აი ესეთი დაქვეითება, ეს დაქვეითება გვაძლევს რიჩის ტენზორისთვის აი ესეთ გამოსახულებას, ნახე, მეაქცია ყურადღება, რომ გამოსახულებაში შედის ორი შესაკრები, რომელთაგან ორი წარმოადგენს ქრისტოფელის სიმბოლოების წარმოებულებს, ანუ დაგვჭირდება აი ამ ზევით გამოთვლილი ქრისტოფელის სიმბოლოების წარმოებულების გამოთვლა და რიგ შემთხვევაში მათი აჯამვა, იმიტომ რომ როგორც პირველ, ასევე მეორე შესაკრებში უბრალოდ წარმოებულები კი არ ზის, არამედ ზის წარმოებულთა ჯამები, აქაც და აქაც. აქ აჯამის ინდექსი ეფსილონი უბრალოდ არის ორივე ინდექსი ზის ქრისტოფელის სიმბოლოში, ხოლო აი აქ ამ ჯამში კი აჯამვა ხდება გაწარმოების ინდექსით. ამაშია განსხვავება. ასე თუ ისე ორივე შესაკრები
შედგენილია ქრისტოფელის სიმბოლოების წარმოებულებისგან. Და რაც შეეხება მესამე და მეოთხე შესაკრებებს, ისინი არანაკლებ რთულია. Მართალია, ამ სიდიდეებში არ გვაქვს, ასე ვთქვათ, ქრისტოფელის სიმბოლოების წარმოებულები, მაგრამ სამაგერო დესტევრები კვადრატულია ქრისტოფელის სიმბოლოებით. Და ვინაიდან თვითონ ქრისტოფელის სიმბოლოთა ნაწილი უკვე შეიცავს წარმოებულებს, კერძოდ ა და ბ ფუნქციების წარმოებულებს, გასაგებია, რომ ეს მესამე და მეოთხე შესაკრები დაგვისვამს არაწრფივ წევრებს აი ამ ა და ბ ფუნქციების მიმართ. Იქნება როგორც მათი ერთმანეთზე ნამრავლები, ასევე მათი კვადრატები. Ანუ ნათელია, რომ გამოსახულებები, რომელსაც მივიღებთ, შეიძლება იყოს საკმარისად რთული. Ერთადერთი იმედი ის არის, რომ მაინც მეტრიკა საკმაოდ მარტივია და იქნებ მოხერხდეს რაღაცნაირად შემდეგ უკვე ამ განტოლებების ისეთნაირად გარდაქმნა, რომ მოინახოს მათთვის შედარებით მარტივი ანალიზური ამონახსნი. Ალბათ ეს იყო ის განცდა, რომელიც აინშტაინს ჰქონდა. Ალბათ ისიც ფიქრობდა იმაზე, რომ ასეთი ამონახსნი ეპოვა, მაგრამ როდესაც ხედავდა, ვთქვათ, რიჩის ტენზორის აი ამ ზოგად განმარტებას, ხო, ესე ერთი შეხედვით ძნელია იმის წარმოდგენა, რომ შეიძლება აქ მივიღოთ განტოლებები, რომლებიც მიუხედავად აი ამ თითქოს და გარდაუვალი სირთულისა, რომელიც იქნება დაკავშირებული წარმოებულებთან, გასაგებია, რომ ქრისტოფელის სიმბოლოს წარმოებული ნიშნავს მეორე წარმოებულებს, ხო, ასი და ბესი. ესე იგი, მოლოდინი ასეთია, რომ შენ გექნება დიფერენციალური განტოლებები, რომლებშიც გვექნება მეორე წარმოებულები უცნობი ფუნქციების და გვექნება ამ უცნობი ფუნქციების მიმართ არაწრფივი წევრები. ამიტომ ერთი შეხედვით ამ უცანა შეიძლება იყოს საკმარისად რთული, ხო? მაგრამ გამოირკვა ძალიან საინტერესო რამ. გამოირკვა უშუალო გამოთვლა მაჩვენა, როდესაც აი შვარცლიმა ეს გამოთვლები ჩაატარა, მან აღმოაჩინა საინტერესო დამაიმედებელი ფაქტი. კერძოდ ის, რომ ამ ტენზორის ყველა არადიაგონალური სივრცული კომპონენტი აღმოჩნდა იგივურად ნულის ტოლი. ხა ეს ტენზორი ხო 4-განზომილებიან სივრცე დროშია განმარტებული, არა? შესაბამისად, მას შეიძლება ქონდეს არადიაგონალური სივრცული კომპონენტები, მაგალითად ასეთი: r θ φ, r φ r, r θ. აღმოჩნდა, რომ ყველა ასეთი არადიაგონალური სივრცული კომპონენტი რიჩის ტენზორში არის იგივურად ნულის ტოლი. ეს ფაქტი უკავშირდება მეტრიკის იზოტროპიულობას. ანუ აღმოჩნდა, რომ მეტრიკის იზოტროპიულობა განაპირობებს იმას, რომ რიჩის ტენზორი, რომელიც სიმეტრიული ტენზორია თვითონ, მაგრამ პრინციპში შეიძლება ქონდეს არადიაგონალური ელემენტები, რომლებიც უბრალოდ იქნებოდა ერთმანეთის ტოლი, ხო? მაგალითად r θ ტოლი იქნებოდა r θ r. აღმოჩნდა, რომ ყველა ეს არადიაგონალური ელემენტი, სივრცული ელემენტი ამ ტენზორისა, ტოლია იგივურად ნულის იზოტროპიულობის გამო. მეტრიკის იზოტროპიულობა, რომელიც ჩვენ თავიდან მოვითხოვეთ და რომელიც ჩაიდო მეტრიკის დიზაინში, ხო, და რომელმაც განაპირობა, რომ მეტრიკას აქვს ის სახე, რომელიც მას აქვს, ხო, აი ამან აქედან გამომდინარეობს ის, რომ არადიაგონალური სივრცული ელემენტები იქნება ნულის ტოლი. და უფრო მეტიც აღმოჩნდა, რომ ნულის ტოლია ასევე აი ასეთი კომპონენტებიც: r θ r და r θ. ესე იგი, ფაქტიურად აღმოჩნდა ძალიან მნიშვნელოვანი რამ. აღმოჩნდა, რომ სტატიკური იზოტროპიული მეტრიკისთვის, რომელიც ჩაწერილი არის სტანდარტული ფორმით, რიჩის ტენზორი დიაგონალურია, ხო? ეს უკანასკნელი ფაქტი, r θ r რო უდრის r θ-ს, ეს აღმოჩნდა შედეგი იმისა, რომ დროითი კოორდინატი შერჩეული იყო ისე, რომ ადგილი აქვს ინვარიანტულობას დროის ინვერსიის მიმართ. ეს უკვე შემდეგ მეცნიერებმა, როდესაც გაანალიზეს შვარცლიმის ამოხსნა და გაუჩნდათ კითხვა, რომ რატომ არის, ასე ვთქვათ, რიჩის ტენზორი ასეთი მოულოდნელად მარტივი ამ მეტრიკისთვის, აღმოჩნდა, რომ აი თურმე ეს სიმარტივე, რომელიც უკავშირდება ამ ელემენტების ნულობას, უკავშირდება თავის მხრივ იმას, რომ დროითი კოორდინატი, რომელიც თავიდანვე შევარჩიეთ, ხო, არის ინვარიანტული დროის ინვერსიის მიმართ. ანუ t-s-t-ზე შეცვლა არ ცვლის არაფერს, ხო? მოკლედ,
ამ გამარტივებებმა საბოლოო ჯამში მიიყვანა შვარცშილდი იქამდე, რომ მან მოახერხა რიჩის ტენზორის ყველა ნულისგან განსხვავებული კომპონენტის გამოთვლა და ასეთი კომპონენტი აღმოჩნდა სულ 4 ბუნებრივია, იმიტომ რომ მეტრიკა დიაგონალურია, შესაბამისად გვაქვს RTT, RRR, RTT, RFF ელემენტები, კომპონენტები, ალჯობია ვთქვათ, ამ სიმეტრიული მეორე რანგის ტენზორისა და ეს კომპონენტები აი აქ არის 4-ვე ამოწერილი. როგორც ხედავ, საკმაოდ რთულები არიან მაინც, მიუხედავად იმისა, რომ აი თითქოს ბევრი რამ გამარტივდა, ხო? Ну, მოსალოდნელი იყო, რომ RTT და RFF იქნებოდა შედარებით უფრო მარტივი, არა? Და ასეც არის, შედარებით მარტივია იმ აზრით, რომ ისინი არ შეიცავენ მაღალ პირველზე უფრო მაღალ ლირიგის წარმოებულებს უცნობი ადაბე ფუნქციებისა, მაგრამ RTT და RRR ასე ვთქვათ, მათ აქვთ ის ყველა ცუდი ბჭყალებში თვისება, რომელსაც მოველოდით. ანუ შეიცავენ მეორე წარმოებულებს B ფუნქციისა, B2 შტრიხი და არიან არაწრფივები A და B ფუნქციების მიმართ. ანუ თითქოს და მაინც ამოცანა რჩებოდა საკმაოდ რთული, იმიტომ რომ ეხა რა რჩებოდა, ეს გაკეთება იყო საჭირო. გატოლება აი ამ 4-ვე კომპონენტის ნულთან, იმიტომ რომ ველის განტოლებები ვაკუუმში მოითხოვენ, რომ რიჩის ტენზორი იყოს იგივურად ნულის ტოლი, შესაბამისად აუცილებელია, რომ აი ეს 4 გამოსახულება, რომლებიც წარმოადგენენ გარკვეულ ფუნქციონალებს, ისინი არიან დამოკიდებული ადაბე ფუნქციებზე, მათ პირველ და მეორე წარმოებულებზე, აი აუცილებელია, რომ ეს 4 გამოსახულება იყოს იგივურად ნულის ტოლი. Ну, გასაგებია, რომ სამ პირობაზე დადის თითქოს ყველაფერი, იმიტომ რომ თუ RTT ტოლია ნულისა იგივურად, მაშინ რა თქმა უნდა RFF-იც იქნება ნულის ტოლი, იმიტომ რომ RFF-ი უბრალოდ გამოვიდა ტოლი sinus კვადრატ θ ჯერ RTT-ს ტოლი, ხო? ასე რომ რეალურად საჭირო იყო დარწმუნება იმაში, რომ ამ განტოლებებს გააჩნიათ ამონახსნი, ანალიზური ამონახსნი და თითქოს და აქ იყო რაღაცა გადაულახავი მათემატიკური სიზნელები, ან თუ გადაულახავი არა, საკმარისად რთული მაინც. ხო, ცოტა გაკვირვებას იწვევს ისიც, ნახეთ, რომ რეალურად სამი პირობა გვაქვს, არა? RTT-ს, RRR-ის და RTT-ს ნულთან ტოლობა და ამ დროს უცნობი ფუნქცია გვაქვს სულ ორი. ანუ აქაც თითქოს რაღაცა შეიძლება წინააღმდეგობა ყოფილიყო ჩამალული, რომ ხომ არ არის მეტი პირობა, ვიდრე უცნობია და ხომ არ არის საერთოდ რაღაცა თვითშეუთანხმებლობა ამ ამოცანაში. აღმოჩნდა, რომ ასე არ არის. შვარცშილდმა აი მოახერხა ძალიან ლამაზად ამ განტოლებათა სისტემის ამოხსნა. ხო? მოდი აი ვნახოთ როგორ გააკეთა მან ეს და როგორ მიიღება მოკლედ ეს ამოხსნები. ესე იგი, საჭიროა მოკლედ აი ამ 4 სიდიდის ნულთან გატოლება, არა? და აქ ძალიან გამოადგა შვარცშილდს ერთი რამ, რომელიც მან შეამჩნია, კერძოდ რო ავიღოთ, ნახე, რიჩის ტენზორის RR ელემენტი. გავყოთ აზე და დავუმატოთ RTT გაყოფილი B-ზე, აი ესეთი კომბინაცია რო შევადგინოთ ამ სიდიდეებისა, მაშინ ეს მოგცემს აი ასეთ გამოსახულებას. ეს ძალიან იოლად შეგილია შენ თვითონ. აი ამ 1922-დან და 1923-დან დარწმუნდა იმაში, რომ ეს მართლაც ასეა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Ну, გასაგებია ჩანს აქედან არა, რომ ესე იგი, მე რაკი მინდა, რომ ესენი ორივე იყოს ნულის ტოლი და ვინაიდან ორივე შეიცავს B-ს მეორე წარმოებულს, პირველ რიგში რაც უნდა ვეცადო, RTT-ს და RRR-ის ისეთი წრფივი კომბინაცია შევადგინო, რომელშიც დაბათილდებოდა B-ს მეორე წარმოებული. ზუსტად ასეთი წრფივი კომბინაცია აი ეს გამოსახულება და უფრო მეტიც, როდესაც ჩვენ ამ გამოსახულებას გამოითვლი, ანუ ადგები და აი ამ RRR-ს გაყოფაზე და დაუმატებ RTT-ს გაყოფილს B-ზე, გაქრება ბუნებრივია ეს შესაძლებები.
მაგრამ აი ეს შესაკრებებიც ისე შეიკრიბება, რომ გაერთიანდება საბოლოო ჯამში აი ამ შესაკრებებთან და მიიღებს ძალიან საინტერესო გამოსახულებას. მიიღებს, რომ თურმე აი ეს ჯამი ტოლი არის აი ასეთი რამ ისა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რატო? იმიტომ რომ გრავიტაციული ველის განტოლებები მოითხოვენ, რომ ორივე RRR-იც და RTT-ც იყოს ნულის ტოლი, ანუ მარცხენა მხარე ცალსახად ნულის ტოლია. ეს კი ნიშნავს რას, რომ ფაქტიურად A და B ფუნქციებს ედება ძალიან მარტივი, შედარებით მარტივი, ძალიან მარტივი შეიძლება ითქვას პირობა, რომ აი აქ რაც ფრჩხილებში წერია, ეს გამოსახულება უნდა იყოს თურმე ნულის ტოლი. ანუ ფაქტიურად აღმოჩნდა, რომ ჩვენ ვიპოვეთ საკმაოდ მარტივი ბმა კავშირი A და B ფუნქციებს შორის. და ეს კავშირი როგორია? B-ს წარმოებული გაყოფილი B-ზე უდრის მინუს ნიშნით A-ს წარმოებული გაყოფილი A-ზე. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ ხა რაღაცის წარმოებული გაყოფილი თავის თავზე, ეს არის ლოგარითმის წარმოებული, ხო? ამიტომ მე რო ავდგე და გადმოვიტანო ეს აქეთ და შევკრიბო ეს ორი ლოგარითმი, ლოგარითმების ჯამი მომცემს ლოგარითმ ქვეშა ფუნქციების ნამრავლის ლოგარითმს, შესაბამისად აი ამ განტოლებიდან 19:29 გამომდინარეობს, რომ A და B ფუნქციების ნამრავლი უნდა იყოს მუდმივი. აი ეს მინდა რომ კარგად გაიგურო ასეა, ნახე? ესე იგი B შტრიხი გაყოფილი B-ზე უდრის რას? ლოგარითმ B-ს წარმოებულს, ხო? A შტრიხი გაყოფილი A-ზე უდრის ლოგარითმ A-ს წარმოებულს. როდესაც ახლა ამას აქეთ გადმოვიტავ და შევკრიბავ, ესე იგი მე მაქვს ლოგარითმ B-ს წარმოებულს დამატებული ლოგარითმ A-ს წარმოებული, ანუ ეს არის ამ ორი ლოგარითმის ჯამის წარმოებული, მაგრამ ლოგარითმების ჯამი ტოლი არის ლოგარითმ ქვეშა ფუნქციების ნამრავლის ლოგარითმის, ანუ ეს ჯამი ტოლი იქნება A-ს და B-ს ნამრავლის ლოგარითმის წარმოებულისა. და ეს, ესე იგი, ნამრავლის ლოგარითმის წარმოებული უნდა იყოს ტოლი ნულის. წარმოებული ნული არის მაშინ, როდესაც ინტეგრალ ქვეშა გამოსახულება არის მუდმივი, ხო? ესე იგი, მივდივართ რა დასკვნამდე? მივდივართ, რომ A-ს და B-ს ნამრავლი ამ ორი ფუნქციის ნამრავლი უნდა იყოს მუდმივი. ეს ძალიან ძალიან სასარგებლო და ძალიან მარტივი კავშირი. ესე იგი, აღმოჩნდა, რომ ეს ორი უცნობი ფუნქცია არის ერთმანეთთან დაკავშირებული და დაკავშირებული ძალიან მარტივად, რომ ერთი მათგანი მიიღება მეორედან რაღაცა მუდმივის ამ მეორეზე გაყოფით. და უფრო მეტიც, ეს მუდმივი შეგვიძლია ვიპოვოთ რისი ტოლია, ნახე? ამ მუდმივის განსაზღვრის მიზნით ჩვენ მოდი დავადოთ ამ ფუნქციებს A და B ასეთი ბუნებრივი სასაზღვრო პირობა. ჩვენ გვინდა, რომ როდესაც R-ი მიისწრაფის უსასრულობისკენ ასიმპტოტიკაში, მეტრიკული ტენზორი უნდა გადავიდეს გრავიტაციული ველის არარსებობის შემთხვევაში არსებულ გეომეტრიაში. ესე არ არის? იმიტომ რომ ჩვენ თვლით, რომ ის, რაც გრავიტაციულ ველს ქმნის, მდებარეობს R-ი უდრის ნულში. შესაბამისად, როდესაც შორდებით გრავიტაციული ველის წყაროს, ბუნებრივია, რომ ის დამახინჯება, რომელსაც გამოიწევდა გრავიტაციული ველი სივრცე-დროის გეომეტრიაში, უნდა მიდიოდეს ასიმპტოტურად ნულისკენ. ანუ, როცა შორს ვართ, მოკლედ, იმ ობიექტისგან, აი აქ უკვე ფიზიკა ჩაერთო, ხედავ? აქამდე ხო წმინდა წყლის მათემატიკაზე ვლაპარაკობდით და ეხა უკვე ეს მსჯელობა უკვე ძალიან ფიზიკურია, ხო? ესე იგი, მე ვამბობ, რომ ვინაიდან გრავიტაციული ველის წყარო მდებარეობს სათავეში, მოსალოდნელია. რატომ არის მოსალოდნელი? ვიცით, ეს ჩვენ კლასიკური გრავიტაციიდან მოდის, ხო, ეს ჩვენი მოლოდინი, რომ მაგალითად გრავიტაციული ველის პოტენციალი ნიუტონის მექანიკაში არის 1 გაყოფილი R-ზე, ხო? ასე იცვლება დროში R-ის მიხედვით. და გასაგებია, რომ როცა მივდივართ უსასრულობაში, პოტენციალი მისრაფის ნულისკენ, ხო? აქაც, ესე იგი, როდესაც ჩვენ შორდებით გრავიტაციული ველის წყაროს, სივრცე-დროის გეომეტრია უნდა იყოს ლორენცული, ბრტყელი, ევკლიდური, რაც გინდა დაარქვი, ფსევდოევკლიდური. ამდენად ჩვენი მეტრიკა, რომელიც შეგახსენებ, მოდი გავიხსენოთ, როგორი იყო მისი აგებულება, აი ასეთი, ხო? და რომელიც განსხვავდებოდა მინკოვსკის მეტრიკისგან იმით, რომ აქ ერთიანის მაგივრად წერია B და აქ ერთიანის მაგივრად წერია A, ხო? და ეხა ჩვენ აღმოვაჩინეთ, რომ A-ს და B-ს ნამრავლი ტოლია 1-ის და მე მინდა, რომ როდესაც R-ი მიისწრაფის უსასრულობისკენ, ეს მეტრიკა
Kada diju des, ajam metrikashi. Ho, ajam metrikashi. Saidanet schadia, rom asimptotikashi eri miistrabis usasulobisken, orive es punktsia, ats da bets, unda miistrapoden ertisken. Da tu ats da bets, orive ertisken miistrapis, schadia rom mati namravli. Romelis unda ikos mudmivi, unda ikos ubralod ertistoli. Rogor lamazi mzhjeloba, ho? Esi asimptoturat, ats da bets, usasrulobashi miistrapian ertisken, magram am ori funktsiis namravli qvelgan mudmivia. Მაჩორის უსასრულობაში, სადაც ეს ნამრავლი მიისწრაფის ერთისკენ. ესე იგი, გამოდის რა? გამოდის რომ ამ ორი ფუნქციის ნამრავლი უბრალოდ ტოლია ერთისა და შესაბამისად ეს კონსტანტი არის 1 და ა ფუნქცია შეიძლება დაიწეროს როგორც უბრალოდ 1 გაყოფილი b-ზე. და თუ ეს ასეა, მაშინ გასაგებია რომ ეს შესაკრები აი სიდიდე იქნება იგივურად 0-ის ტოლი. Da შესაბამისად ეს დააკმაყოფილებს იმ პირობას, რომ რიჩის ტენზორის რადიალური და დროითი დიაგონალური კომპონენტები უნდა იყოს ორივე ნულის ტოლი, ხო? ბოლოს ნახეთ, ჩვენ ახლა ეს პირობა გამოვიყენეთ, ხო? აი ეს შევკრიბეთ RR-ი გავყავით A-ზე და უმატეთ RTT გაყოფილი B-ზე, მაგრამ არ გამოგვიყენებია აი ეს მესამე პირობა. ხო, აი ეს პირობა არ გამოვიყენებია და ნახე მიაქცია ყურადღება ამ პირობაში წერი აქ ჭხილებში არა აშტრიხი გაყოფილი აზე პლუს ბშტრიხი გაყოფილი ბზე, არამედ მინუს ნიშანი აქვს. ხო, ესე იგი გასაგებია რომ ამაში ეს შესაკრები არ გადავარდება, ეს მოგცემს მოკლედ აი ეს განტოლება რომ r თეტა თეტაც უნდა იყოს 0-ის ტოლი, აქ თუ შევიტან იმ ფაქტს რომ a არის 1 გაყოფილი ბზე, ამან მე უნდა მომცეს პირველი რიგის ჩვეულებრივი დიფერენციალური განტოლება b ფუნქციისთვის. განტოლება რომელსაც ამოხსნი იმედია, იმიტომ რომ პირველი რიგის დიფერენციალური განტოლებების ამოხსნა დაიყვანება ერთ ინტეგრალზე და ეს ინტეგრალი იმედია იქნება იოლად აღებადი და დავინახავთ რომ ძალიან იოლად აიღება ეს ინტეგრალი. ამდენად ჩვენ ვიპოვით b-ს, გვეცოდინება b ვიცით a-ს, რომელიც ტოლი არის უბრალოდ 1 გაყოფილი b-ზე, ანუ ფაქტიურად ჩვენი მეტრიკა იქნება ამის შემდეგ უკვე ზუსტად განსაზღვრული. აი, როდესაც მოკლედ ამას გავაკეთებთ და კერძოდ ნახავთ, რომ r თეტა თეტა ტოლია ასეთი რაღაცისა, რა შეიძლება მაგალითად RRR-ს რო შევიტანოთ იქ აუდრის 1 გაყოფილი b-ზე, მივიღებთ ასეთ გამოსახულებას, სადაც არის b-ს მეორე წარმოებულიც და b-ს პირველი წარმოებულიც, მაგრამ იოლია ძალიან ჩვენება, რომ RRR-ი შეიძლება ჩაიწეროს როგორც აი ეს r თეტა თეტას წარმოებული გაყოფილი 2 r b-ზე. რაც ნიშნავს რას? ნიშნავს იმას, რომ თუ r თეტა თეტა 0-ის ტოლია, მაშინ ეს ავტომატურად გაანულებს RRR-საც, ხო? და ამდენად აი აქედან 19-34-დან ძალიან იოლია დანახვა იმისი, რომ r თეტა თეტა უდრის 0-ს არის ასეთი განტოლება r b-ს პლუს b უდრის 1-ს, მაგრამ r b-ს პლუს b არის r-ის და b-ს ნამრავლის წარმოებული, ანუ 19-34 საბოლოო ჯამში აი ასეთ ძალიან მარტივ დიფერენციალურ განტოლებაზე დადის. რა? საიდანაც მე შემიძლია ვიპოვო რა? თუ კი RB-ს ნამრავლი წარმოებული 1-ია, ეს ნიშნავს, რომ RB-ს ნამრავლი თვითონ იქნება ტოლი ერისა, ხო, და ჩვენ თუ ამას შემდეგ გავყოფთ R-ზე პლუს კონსტანტა, რა თქმა უნდა, როცა ვაინტეგრებთ, აქ შემოა რაღაც ინტეგრების მუდმივა. და საბოლოო ჯამში, მოკლედ ამ ძალიან მარტივი დიფერენციალური განტოლების ინტეგრების შემდეგ, ჩვენ მივიღებთ აი ესეთ გამოსახულებას, მიაქცია ყურადღება b-სთვის გამოდის ამ უნახსნი 1-ს, დამატებული კონსტანტა გაყოფილი r-ზე. აი ხა ფაქტურად ამოცანა დავიდა აი ამ კონსტანტის მნიშვნელობის პოვნაზე. ა ფუნქცია დაუკავშირეთ b-ს, b-სთვის ვაინტეგრეთ განტოლება და მივიღეთ რომ b-ს აქვს აი ესეთი აგებულება 1 პლუს კონსტანტა გაყოფილი r-ზე, არა? და ეხლა დაგვჩენია რა, ვიპოვოთ რა არის ეს მუდმივი, დაუკავშიროთ ის ისევ და ისევ ფიზიკას და აქ გამოვიყენოთ რა, ნიუტონისეული მიახლოება. ჩვენ ვიცით რომ
სუსტი გრავიტაციული ველის მიახლოებაში, არა? როდესაც გვაქვს მაგალითად სფერულად სიმეტრიული განაწილება მასისა, მაგალითად გვაქვს სფერულად სიმეტრიული ვარსკვლავი, ხო? Რომელიც ქმნის თავის გარშემო გრავიტაციულ ველს, ან თუნდაც წერტილოვანი მასა, რომელიც ქმნის თავის გარშემო გრავიტაციულ ველს, ხო? ნიუტონის მიახლოებაში ეს გრავიტაციული ველი დიდ მანძილზე წყაროდა, სადაც შეგვიძლია კლასიკური გრავიტაციული მიახლოება გამოვიყენოთ, ხო? Gravitacionali potenziali moicema am formulit. Fi toliari minus g m gaqopili r-ze. Amove dros tu gaxsus, chven davadginet ra, rom Newtonis miakhloebashi, rodesats gravitacionali veli iqo susti da mozraoba iqo ararelativisturi, anu sichkareebi iqo c-ze bevrat naklebi. Metrikuli tenzoris a es komponenti g t t, romelits amove dros tolia minus b-si, toli iqo aseti ragatsisa minus 1 plus 2 fi. Sadats fi iqo storet ai es newtoniseuli gravitatsiuli potentsiali. Ekha tu chven avdgebit am gamosakhulebashi shevitat fis mishnelobas da shevadarebt 1929-s da 1937-s egreve davinakhavt ro es konstanta sva araferia tu ara minus 2 gm. Esegi konstanta romelits ai ek figurirebs toli qopila minus 2 gm-is. Rats nishnavs ras, nishnavs imas, ro b funktsia toli qopila aseti gamosakhulebisa 1 - 2 gm gaqopili r-ze, anu b funktsiis saxe tsalsakhad zustad dadginda, da nu gasagebia ro a ikneba ubrolot 1 gaqopili amaze, anu 1 - 2 gm gaqopili r-ze kharisxad -1, ase ro sabolo jamshi chven vipovet statikuri და იზოტროპიული მეტრიკის საბოლოო ზუსტი ფორმა, რომელიც აი ასე გამოიყურება. აი ესეთნაირად. მოკლედ ეს არის ის აი განთქმული, შეიძლება ითქვას მართლა ძალიან ცნობილი მეტრიკა, რომელიც შვარცშილდმა მიიღო 1916 წელს. იცი შენ ალბათ ეს ისტორია, რომ შვარცშილდი იყო ამ არმიაში, ის იყო პირველ მსოფლიო მიმდინარეობდა, გერმანიის ჯარში მსახურობდა. აღმოჩნდა ჰოსპიტალში და იქ მან მეგობრებმა გაუგზავნეს, როგორც მე ვიცი, აინშტაინის ახალგამოსული სტატია, სადაც იყო ფარდობითობის ზოგადი თეორიის საფუძვლები ჩამოყალიბებული და იყო მოყვანილი ეს განტოლებები და ეწერა, რომ ვაკუუმში გრავიტაციული ველის განტოლება წარმოადგენს რიჩის ტენზორის ნულთან ტოლობის პირობას, ხო, ეს ყველაფერი შვარცშილდმა წაიკითხა და აიწყო ფიქრი აი ამ ამუცანაზე და აი როდესაც კურნალობდა ჰოსპიტალში, აი წარმოიდგინე ამ შესანიშნავმა მეცნიერმა, ის იყო ასტრონომი, მათემატიკური, ძალიან კარგი მათემატიკური განათლება ჰქონდა მას და მოკლედ მან აი მოახერხა ეპოვა აი ეს მეტრიკა, რომელსაც სავსებით სამართლიანად ეწოდება შვარცშილდის მეტრიკა. Da es metrika, როგორც უკვე მოგვიანებით გახდა ნათელი, თავიდან იცი, როდესაც გამოქვეყნდა შვარცშილდის შრომა, არ იყო ჯერ ბოლომდე ნათელი, მაინც რას აღწერდა ეს ამონახსნი, არა? ანუ გასაგები იყო, რომ მათემატიკურად და თეორიულ ფიზიკურად ეს იყო ვაკუუმში სფერულად სიმეტრიული რაღაც m მასის მქონე სხეულის მიერ შექმნილი გრავიტაციული ველი, ხო? მაგრამ ბევრად უფრო მოგვიანებით, უკვე რამდენიმე 10 წლეულის შემდეგ იყო გააზრებული, რომ ეს მეტრიკა აღწერს კომპაქტური ვარსკვლავური ობიექტების ყველაზე ექსტრემალურ და ყველაზე ეგზოტიკურ ტიპს, ეგრეთ წოდებულ შავ ხვრელებს, ხო? ეგრეთ წოდებულ არამბრუნავ შავ ხვრელებს, როგორც მათ ეძახიან, იმიტომ რომ ამ მეტრიკას, როგორც ხედავ, ხო, ახასიათებს ერთადერთი პარამეტრი: სხეულის მასა, შავი ხვრელის მასა. ამდენად ეს არის შავი ხვრელი, რომელსაც არ გააჩნია არც ერთი სხვა ფიზიკური მახასიათებელი, იგი არ ბრუნავს, მას არ გააჩნია მაგალითად ელექტრული მუხტი, ხო, ეს არის უბრალოდ ელექტრულად ნეიტრალური არამბრუნავი შავი ხვრელის მეტრიკა, ხო? უკვე მოგვიანებით, უკვე მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში და 40-იანი წლების ბოლოს იყო აღმოჩენილი შედარებით უფრო ესეთი ზოგადი შავი ხვრელის მეტრიკები, მაგალითად
რაისნერმა და ნორსტრემმა იპოვეს ამ ონახსნი შავი ხვრელისთვის, რომელსაც გარდა მასისა გააჩნია კიდევ ელექტრული მუხტი. Და ეს მეტრიკა განსხვავებულია შვარცშილდის მეტრიკისგან. Კიდევ უფრო მოგვიანებით, 60-იან წლების დასაწყისში კერმა აღმოაჩინა, იპოვა გრავიტაციული ველის განტოლებების ისეთი ამონახსნი, რომელიც აღწერდა ბრუნავ შავხრელს. Და ამას ესე ქვია კერის მეტრიკა, იგი აღწერს ბრუნავ შავხრელს. Შემდეგ მოხდა კიდევ უფრო განზოგადება და კერმა და ნიუმენმა ჩაწერეს ამონახსნი შავხრელისთვის, რომელსაც სამი პარამეტრი აქვს: მასა, ელექტრული მუხტი და ბრუნვის მომენტი. ერთ სიტყვით, აი თანდათან ეს ტერმინი შავი ხვრელი დამკვიდრდა, თუმცა ფიზიკოსებს შორის არ არსებობდა თანხმობა იმაზე, რომ აი ესეთი ექსტრემალური ობიექტები, ისინი რეალურად მართლა არსებობენ სამყაროში, თუ ეს არის უბრალოდ ესეთი ეგზოტიკური ამოხსნა ფარდოვიტოვის ზოგადი თეორიის დამტოლებებისა, რომელსაც არაფერი საერთო არ აქვს რეალობასთან. Და დაჭირდა მოკლედ ამას უკვე რენტგენული ასტრონომიის განვითარება, კერძოდ 60-იან წლების ბოლოს, 70-იან წლების დასაწყისში, როდესაც ადამიანმა უკვე მოახერხა სამყაროს დაკვირვება რენტგენულ დიაპაზონში, იყო აღმოჩენილი ჩვენ გალაქტიკაში რამდენიმე ისეთი ობიექტი, რომელსაც უწოდეს შავი ხვრელის კანდიდატები. ეს არის ობიექტები, უხილავი ობიექტები, რომლებიც ჭიდრო ორმაგ სისტემაში არსებობენ, ხო? და მათი მასა ისეთია, რომ დიდი ალბათობით ეს სხვა არაფერია თუ არა შავი ხვრელი. ჩვენ უშუალოდ მათ ვერ ვხედავთ ბუნებრივია, იმიტომ რომ შავი ხვრელი თვითონ არაფერს არ ასხივებს, ხო? მაგრამ იმის გამო, რომ ეს შავი ხვრელი არის ორმაგ სისტემაში, მეორე ვარსკვლავიდან, რომელიც ჩანს, რომელიც ჩვეულებრივი ოპტიკური ვარსკვლავია, ხდება ნივთიერების აკრეცია, გადადება ამ შავ ხვრელზე. რა არის აკრეციული დისკები, ამაზე ჩვენ წინა სემესტრში საკმაოდ ბევრი ვისაუბრეთ, ხო? როდესაც სწავლობდით ასტროფიზიკური ჰიდროდინამიკის ასტროფიზიკულ აპლიკაციებს, გახსოვთ? და აი როდესაც ტურბულენტური დინებები განვიხილეთ, ჩვენ მაგალითად ასტროფიზიკაში ამ თეორიის გამოყენებისას თორედ განვიხილეთ წოდებული აკრეციული დისკის სტანდარტული მოდელი, რომელიც შეიძლება მივუყენოთ სხვადასხვა ტიპის კომპაქტურ ობიექტებს. და შენ ალბათ იცი, რომ იმის და მიხედვით როგორია ეს კომპაქტური ობიექტი, მე მექნება ასეთი თუ ისეთი რენტგენული წყარო, ხო? აი მაგალითად, როდესაც მე მაქვს ორმაგი სისტემა, სადაც უხილავი კომპაქტური ობიექტი არის ნეიტრონული ვარსკვლავი, ხო? ასეთ შემთხვევაში მე მექნება ობიექტი, რომელიც ასხივებს პულსირებად რენტგენულ გამოსხივებას. და ამიტომ ასეთ ობიექტებს უწოდეს რენტგენული პულსარები. და რენტგენული პულსარები ერთ-ერთი ისეთი დიდი მნიშვნელოვანი კლასია სწორედ რენტგენული წყაროებისა. მაგრამ არის ჩვენ გალაქტიკაში რამდენიმე ისეთი ობიექტი, რომელსაც არ აქვთ პულსირებადი რენტგენული გამოსხივება, მაგრამ გააჩნიათ ისეთი სპექტრები, რომ დიდი ალბათობით საქმე გვაქვს რაღაც უხილავ ნეიტრონულ ვარსკვლავზე უფრო მძიმე ობიექტთან, რომელიც აკრეციული დისკის ცენტრშია და რომელიც განაპირობებს ამ ნივთიერების აკრეციას და ამ დისკის არსებობას. და შესაბამისად ეს არის არაპირდაპირი გზა შავი ხვრელის აღმოჩენისა. ფაქტურად ასეთნაირად შეგვიძლია ჩვენ საკმაოდ დიდ დარწმუნებით ვთქვათ, რომ შავი ხვრელის კანდიდატებში მართლაც გვაქვს შავი ხვრელები. უფრო მეტიც, შემდეგ უკვე გამოირკვა, რომ ძალიან ბევრ გალაქტიკაში, გალაქტიკის ცენტრალურ ნაწილში ასევე არის ეგრეთ წოდებული სუპერმასიური შავი ხვრელები, რომლებზეც ასევე ხდება ნივთიერების აკრეცია. ასეთი სუპერმასიური შავი ხვრელი არსებობს ჩვენი გალაქტიკის ცენტრშიც. ასეთი შავი ხვრელები არის მთელ რიგ სხვა შედარებით ახლო და არც ისე ახლო მყოფ ეგრეთ წოდებულ აქტიურ გალაქტიკებში. და აგერ ორი წლის წინ მოხერხდა პირველად ისევ არაპირდაპირ, რა თქმა უნდა, ასეთი შავი ხვრელების გამოსახულებების მიღებაც კი, ხო? ესე იგი, როდესაც მეცნიერებმა მოახერხეს აი სწორედ ამ აკრეციული ნაკადის ძალიან შიდა ნაწილის დაკვირვება, როდესაც აკრეციული ნაკადი ეცემა შავ ხვრელზე, ამ დროს იგი ძალიან დიდ ტემპერატურაზე ხურდება,
ასხივებს რენტგენულ დიაპაზონში და ჩვენ ამ გამოსხივებას დედამიწაზე ვაფიქსირებთ და ამ გამოსხივების საფუძველზე ჩვენ შეგვიძლია აღვადგინოთ ასე ვთქვათ ის თუ როგორია ის შავი ხვრელი რომელიც იწვევს აგრესიული ნაკადის აი ასეთ თვისებებს და ასეთნაირად არაპირდაპირ მოკლედ იმ ნივთიერების გამოსხივების დაკვირვება რომელიც ეცემა შავ ხვრელზე გვაძლევს საშუალებას დავინახოთ ბრჭყალებში შავი ხვრელი. ხო, მოკლედ ეს ძალიან საინტერესო თემებია და გასაგებია რომ ეს არის ჩვენი შემდეგი უკვე კურსის თემა, ჩვენ გვექნება კურსი, რომელსაც ქვია კომპაქტური ობიექტების ფიზიკა და იქ მო ამ თემაზე რა თქმა უნდა ბევრად უფრო მეც ვილაპარაკებთ. კერძოდ შვარცშილდის და კერის მეტრიკებს, რომლებიც ჩემი აზრით ძალიან ისეთი საინტერესო მაგალითებია რელატივისტური ასტროფიზიკური ობიექტებისა, ჩვენ საკმარისად დეტალურად შევისწავლით, ნახავთ როგორ მოძრაობენ ნაწილაკები ასეთი შავი ხვრელების სიახლოვეში, რა თვისებები აქვს ამ შავ ხვრელებს, როგორია მათი ასე ვთქვათ ურთიერთქმედება გარესამყაროსთან, ერთ-ერთი საკმაოდ საინტერესო საკითხებზე გვექნება საუბარი. და რაც შეეხება ამ სემესტრის კურსი, აი თავდება ზუსტად ამ ლექციით და მოკლედ ჩავთვალოთ, რომ კიდევ უფრო საინტერესო თემები გველის უკვე შემდეგ კურსში.